არ ბიჭო, მთელი დღეა გირებდო. რავი, ეხლა გამოვიდი საწარმოდან რა, შენ? ბიჭო, დღეს მაგარი თუსო გადახო სამხარე. აუ, არა მგონია რა, დაღლილი ვარ მაგარ. რა დაღლი, შეჩემ ახალგაზრდა კაცი ხარ, თანზმის ვიჩალეში სამი მოსაწვევი. სამი? კიდე ვინ მოდის? თაკო. აი ხო, სახში ავალ რა, გადავილო მოსას რიგდები და ამოგივლი და. კაი, მიდი და უდის დაითრიე რა. კაი, დაითრიე. გამარჯობა, ბატონო მე რა ლევანი ვარ. ცუდროს გამარგირე. არა გის. ო ბატონო მე რა, ჩემი ჯარიმა შემდეგი ხელფასისთვის რომ გადავიტანოთ რა შესაძლებელი. ორი საერთო დამჩება რა ამ თვეში. ეს მიშენი, მაგრამ ვერა ლევ. არ გამოვა. წესი წესია ხო იცი. მე წარანაკლებს უთრაში, მაგრამ უნდა გამიჭირო. არგით ნახომის. ბიჭო, ლუდი მოიტანე? ясно. ბაკი, შეჩემა რა სახელია? დაღლილი ვარ, შეჩემა რა სახელი უნდა მქონდეს? აა, შენ ხო მუშაო. ბიჭო, ლევონ, მე გავიზმანები უცებ და შენ მანამდე სოსისები ჩაყარე რა. ბიჭო, ლუდი მაინც დაგეცხა, შეჩემა რა არის, მთელი დღე გელოდები გიზგა ვარ კაცო. ო. ბიჭო, შენები არ არის რა? ბიჭო, არა, სტანდიჩი არიან რა. და რაღაცა ტრენინგებიაო, რავი და სამეთი წავინე რა. ო, ეთქობა სა. ნუ
ეგრა სოსისია, ბიჭო, რაზგავს. ჰავი სოსისია. არ მოგწამოს მაგან შეჩემ. აი, რა უნდა მოგწამოს შეჩემ ერთი კვირა ამაზეძიო. რა ერთი კვირა, ხوار გავაფრინე. ჩვენ მასი ვარ შემიძლია და ამოვიდო რა. აღარ მომწამოს თუ ძმა და ისეც ვერ ვარ ფოზზე რა. ანუ ვატრაკი პროექტი ჩემი ძმა ხარა. ბიჭო, ინდე ზაურეკე ჩემებს რა. ვეთქი 22 მეტი გამომიძავეთ მეტი რა. ცუცუნი დაიხსნა, თო მეტი არ აგოქა. მაგრამ რავი გამაქვს თავი რა. მაგარი უნდა მუსო კაცი ხარ რა. ოუ, მუსიკა გამორთე, რატო ინი მოტყმა რა. ოუ, შენ მაგარი დარეკილი რა, ხოლმე რა, თო ძმა ხარ რა. იდე კარტი უაზე. ო, კარო, შე ამას ეხო ხოლმე. ბოლო, ხო შეჭამ სუსის. ბიჭო, რა ხდება, აბა მოყევი ერთი, ხო? რა ხდება და ტიპებმა 50 ლარიანი ჯარიმა დამიწერეს ასე ხარ. სულ 600 ლარი მაქვს ხელფას, იკაი. რატო შეჭიმა კაცი მოკალითო? დაგვიანებაზე რა. ტიპები იმენა 6000 ლარის საქმეს მაკეთებინებენ და ნახევარი საათი დაგვიანება არ გამიტარეს ასე ხარ. გეგონება მეც ხა ყოველდღე ვაგვიანებდე რა. დაიკიდე და წამოდი მაქინა რა. აი ვაფშე რა მუშაობა მაგის დედასმოთმა. და შეიძლება გენაღულებოთ, მაგრამ მშობლები გინახავ. მე აქეთ ვინახავ ჩემ ოჯახს და ან სხვაგან სად უნდა წავიდეთ, ყველგან ესეთი სიტუაცია. წამო რა იქით გადავიდეთ. ბიჭო, ხო გემრიელია, ე? წავა რა. უკეთესიც მიჭამია. აუ, უკეთესი შენი პატარა ხელფასით იყიდე რა. იდე ეგ მინდა შეჩერნა. ბიჭო, რა პონტია, თო? ტიპებს სამხელა შემოსავალი აქვთ, ესე მონებივით რა ყუნჩი გაყახავენ. ჩვენი ბრალია, ძმო. ეგრე რო გავიხადეთ საქმე. არა ნორმალური გრაფიკებია და კაპიკებს იხდიან რა. ჩვენ მე არ შუაში ვარ შეჩება. ზოგადად ვამბობ რა ამ დაზომბებულ ხალხზე. ტიპებმა ლიჟბი იმუშაონ რომ შიერი არა მოკდნენ რა. სულ გააგიჟეს ხალხი. რო უყურებ გეგონება ვიღაცამ დააპროგრამაო და. რა აი უჩი შეჩემა და რა უნდა ქნა. ბიჭო რა უნდა ქნა და ცოტა უნდა იაზრონო. მონური მენტალიტეტი რო აქვს ჩამოყალიბებული ტიპებს. ყველამ უარი უნდა თქვას ესეთ ხელფასზე მუშაობაზე. მოიცა რა მოიგონე ახლა ზმობას გავიცე. ბიჭო, არაფერი არ მოიგონეტო. ერთი რომ მივა გასაუბრებაზე და უარს თქვის დაბალ ხელფასზე. მერე მეორე, მერე მესამე, ბოლოს და ბოლოს აწევენ რა ისინი ხელფასს. ხალხიც ნორმალურად იმუშავებს. არა, მაგას ვეღარავინ ვეღარ გაპედავს რა. ზო, დამთავრებულია მაგათი საქმე. ჩაღუნეს ეს თავები და ლუკმაპურის საშუალებით დღეს და ღამეს ასწორებენ. ბიჭო, მე გეტყვი ხა კაი რაღაცას რა. ნახე ვინმე 3-4 შენაერთი ტიპი და რავი გააბაზრეთ ეგ პონტიტო. აი უკვე გვიანია შეჩენ. რაც სისხლში გამჯდარი იმას ვეღარაფერს ვეღარ უშველი რა. ან ყველაზე დიდი кайფიცი რა არის? ტიპები უზომოდ ვალს იღებენ ზამთარზაფულ დასვენება რო არ მოიგონ რა. დადიან მერე ეს ბედნიერი სახეებით. თვითონც არც არაფერი არ ხდება რა. და მერე უკურთ ყველაფერი რატო ძვირდება? აი ეგ რაღაც შუაშია ძმობას გაფიცებ. ბიჭო, რა შუაშია და ზემოთ ვიღაც ვიღაცებს გონიათ რომ ქვეყანა დალაგებულია და ხალხი ბედნიერია. რეალურად ქვეყანა ყოველდღე ჭაობში იძირება და არაფერს ფასი აღარ აქვს. არც განათლებას. მით უმეტეს არც შრომას რა. თვითონ თავზე იმხობენ ყველაფერს და ბოლოს აი ესე პურის ხურდას გესვრიან რა.
სად მიდიხარ თო? ტუალეტში. ბიჭო, ქაღალდი გამიჩითე რა. შემოდი ღია. რაშვები? გოგო, რა მქაღალდი ხო არ გიდებ შანთაში? ჭა გამარჯობა მაინც გეთქვა. არა, არ მაქვს. რაც გინდა? გოგო, ლევანის უნდა რა ტუალეტშია და წამო მომოძებილია რა. აუ, თაკო, იქ მოძებნე რა გეხვეწები რა.